მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, პრაქტიკულად მთელი ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი ჩვენს ქვეყანაში, როგორც საპარლამენტო ოპოზიციის ისე არასაპარლამენტო, ერთმნიშვნელოვნად ძალიან მკაცრად აფასებს გენერალური აუდიტორის ბრძანებულებას მაისში გამოცემულს, რომლის მიხედვითაც ის ძალიან უხეშად ერევა პოლიტიკური პარტიებისა და რეკლამის შემსრულებლების საქმიანობაში და გვისაზღვრავს, რომ ყველა პარტია რეკლამის საფასური, ნებისმიერი რეკლამის საუბარია ტელევიზიაზე, რადიოზე, ინტერნეტზე, გაზეთზე, გარე რეკლამაზე, უნდა გადავიხადოთ წინასწარ და სრული მოცულობით. ეს პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ უამრავ პოლიტიკურ პარტიას უბრალოდ წნომა აღარ ექნება კომერციულ რეკლამასთან, ხოლო კვალიფიციურ სუბიექტებს, რომლებსაც ბიუჯეტიდან დაფინანსება აქვს, მათ უკიდურესად გაუთუნდებათ პროცესი და გაუთუნდებათ წნომა და შეეზღუდებათ ზოგადად რეკლამასთან მიმართებაში შესაძლებლობა განახორციელონ ის. 17 პოლიტიკური პარტია გუშინ შეიკრიბა ქორთეარჩი და აფიქსირა თავისი ძალიან მკაფიო პოზიცია. ჩვენ მოწვეული ყავდა გენერალური აუდიტორი იმასთან დაკავშირებით, რომ კონსულტაცია წარგვემართა და შეძლებს დაგვრად მოლაპარაკებებით გადაგვეწყვიტა ეს საკითხი და გარკვეულწილად რაღაც შეხვედრი ნაბიჯები ყოფილიყო გადადგმული. იმიტომ რომ არავის ინტერესში არ არის ესეთი ხელოვნური საკითხებით ეხა მანიპულირება, არავის ინტერესში არ არის რაღაც აუცილებლად რაღაც სამართლებრივი ფორმებით საკითხების მოგვარება და თუ გადაწყვეტდა საკითხი მოლაპარაკებით, ყველასთვის მისაღები იქნებოდა ეს ამ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიებისთვისაც და რეკლამის შემსრულებლებისთვისაც, რომელთაც ასევე ურთულდებათ პროცესი კიდევ გამომდინარე, რომ გაძლებით ნაკლები დამკვეთი ეყოლებათ აი ამ ბრძანებულებიდან გამომდინარე. მაგრამ როგორც ჩანს, აუდიტორი არ არის ამ შემთხვევაში დამოუკიდებელი, ის არ არის ადამიანი, რომელმაც გადაწყვიტა ეს საკითხი, რომელმაც თვითონ მიიღო გადაწყვეტილება აგრესიულ ბრძანებულებასთან დაკავშირებით და ის არის ამ შემთხვევაში უბრალოდ განკარგულების და ბრძანების შემსრულებელი ქართული ოცნები და ხელისუფლებიდან და მას არავითარი ლავირების საშუალება არ აქვს. მას არ აქვს საშუალება მოვიდეს და გარკვეულწილად შეხვედრი ნაბიჯი გადმოდგას პოლიტიკურ პარტიებთან მიმართებაში. იმიტომ მას ის ბრძანებას ასრულებს. და როცა ბრძანებას ასრულებენ, ძალიან შეზღუდულები არიან მანევრირებაში. ამიტომ მას გადაწყვეტა მან დამალვა. დამალვა და საღამოს ისეთი არაადეკვატური განცხადებით შეხმიანა ამ პროცესს, რომ ну, а вот сасацило, сатирально არ იყოს ზოგადად. თურმე აღმოჩნდა, რომ საქართველოში ყველა პოლიტიკური პარტია, ყველა რეკლამის შემსრულებელი კითხულობს არასწორად ნორმას, რომელიც ძალიან გამოკვეთილად წერია, რომ ზღუდავს საარჩევნო გარემოს და პოლიტიკური პარტიების წვდომას რეკლამასთან, კომერციულ რეკლამასთან მიმართებაში და მხოლოდ აუდიტორი და მისი მოადგილე კითხულობენ ამას თურმე სწორად, რომ ეს ყველაფერი ამარტივებს რეკლამასთან წვდომას. ძალიან გამოკვეთილად წერია დღევანდელ ბრძანებულებაში, რომ ყველა პოლიტიკურმა პარტიამ უნდა გადაიხადოს საფასური წინასწარ და სრული მოცულობით. ჩამონათვალი არის ყველა სარეკლამო, ასე ვთქვათ, მომსახურებში. თუნდაც წინა ბრძანებულება რომ მოვიშველიოთ და აღარ წავიდეთ უფრო შორს, 2014 წლის 23 აპრილი დათარიღებულ ბრძანებულებაში, სადაც ჩამონათვალში გარე რეკლამა საერთოდ არ წერია და სრული თავისუფლება იყო, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებებისა პარტიებსა და ამ გარე რეკლამის შემსრულებლებს შორის, არაფერთან რეგულირდებოდა და ესეც სწორია, ასეც უნდა იყოს, რეგულაცია თვითონ უნდა განსაზღვრონ დამკვეთმა და შემსრულებელმა და გარდა ამისა ჩამონათვალი იყო, როგორც გითხარით, არ იყო იქ გარე რეკლამა და იმავდროულად ეწერა, რომ პარტიებს შეუძლიათ გადახდა განახორციელოთ ყოველკვირეულად. ანუ შეგვიძლია გააფორმო ორთვიანი, სამთვიანი ხელშეკრულება და გადაიხადო ყოველკვირეულად ეტაპობრივად. ასეც ვაკეთებდით ყოველთვის პოლიტიკური პარტიები. პირადად მე 8 საარჩევნო კამპანიაში მაქვს მონაწილეობა მიღებული და არცუ რიგით, ასე ვთქვათ, მონაწილეთ. და შესაბამისად ჩემს ხელში გადიოდა ძალიან ბევრი ისეთი კონკრეტული საკითხი და მოლაპარაკებების პროცესი იქნებოდა ეს რეკლამის შემსრულებლებთან, თუ უბრალოდ ის პასუხისმგებლობა, რომელიც პარტიას აკისრია მისი გადახდის თვალსაზრისით. ჩვენ ყოველთვის ვახორციელებდით აი ესე ეტაპობრივ გადახდას ყოველკვირეული თვალსაზრისით, ყოველკვირეულად. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი, კვალიფიციური სუბიექტები დაფინანსებას არ ვიღებთ ერთიანად მთელი წლის. ჩვენ მას ვიღებთ ყოველთვიურად განაწილებულად ბიუჯეტიდან. ანუ ჩვენც ჩვენი ვალდებულებები ფინანსური იქნება ეს სარეკლამო თანხები, თუ იქნება ეს რამე სხვა ვალდებულებები, შეგვიძლია ეტაპობრივად გავანაწილოთ და გადავიხადოთ. ასევე იყო ყოველთვის რეკლამასთან მიმართებაში. სამწუხაროდ ჩაერია აუდიტორი იქ, სადაც არავინ არ ეკითხება მას ჩარევას, ეს უბრალოდ დაუშვებელია. და მოხდა და ბუნებრივია კითხვა გაჩნდება, რატომ ხდება ეს? და რატომ გახდა ასეთი რამ საჭირო? ერთადერთი არგუმენტი და ლოგიკა აქ არის ის, რომ უბრალოდ ხელისუფლება, რომელმაც დაინახა, რომ ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს მას თავად და ის ამ პრობლემების მოგვარებას უბრალოდ ვერ ახერხებს, გადაწყვიტა ფონს გავიდეს სხვისთვის პრობლემების შექმნით.
სხვისთვის ხელის შეშლით და სხვისთვის ამ შემთხვევაში სარეკლამო ბაზარზე წვდომის შეზღუდვით. ანუ შევაფერხოთ სხვა, რომ როგორმე ხელისუფლება ამ შემთხვევაში გამოჩნდეს უკეთეს მდგომარეობაში. და ყველას გვესმის, რომ წინასწარ თანხების გადახდა ყველა სარეკლამო მომსახურებაში შეუძლია დღეს საქართველოში მხოლოდ ორ პოლიტიკურ პარტიას. ეს არის ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც დიდი ფინანსური რესურსი აქვს, ხო? იქ არსებობს ადამიანები, რომელსაც აქვს უზარმაზარი წყარო ამ ფინანსური რესურსისა, ფაქტობრივი მფლობელი და მართველი ამ ქვეყნის და ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც ღმერთმა უცხის რამდენი მილიონი და მილიარდი დააგროვა იმ ძარცვაგლეჯვით, რომელსაც 9 წელიწადი ახორციელებდა, ხო? შესაბამისად, აქედან გამომდინარე, ეს არის ინიციატივა, რომელიც ამ პოლიტიკურ პარტიას აძლევს ხელს განახორციელოს ამ შემთხვევაში ყველანაირი რეკლამა და ყველა სხვა პოლიტიკურ პარტიას უზრუნავს. მერწმუნეთ, არც ერთ კვალიფიციურ სუბიექტს არ აქვს იმის შესაძლებლობა დღეს საქართველოში, რომ თელი სარეკლამო, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა წინასწარ გადაიხადოს. ეს და რამდენიმე ასეულ ათას უკავშირდება, რაც არ არის იოლის საქმე მერწმუნეთ და მისი თუ არა ეტაპობრივი გადახდის საშუალება პრაქტიკულად ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტია, პრაქტიკულად აბსოლუტური უმრავლესობა ორის გარდა, დარჩება კომერციული რეკლამის გარეშე. და რა იმედი გაქვთ იმ სარჩელისგან და ამ საქმისგან ნაშერიება ხალხობდეს? დიახ, როგორც ხარ რომ ხარ რაღაცა ძალიან დიდი იმედები თუ არ გავჭავული არა, მაგრამ ეს არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ხელები ჩამოვშოთ და არაფერი ვაკეთოთ და შევეგუოთ ამ უსამართლოს. ამიტომ ერთ მნიშვნელოვნად 17 პოლიტიკური პარტია შევთანხმდით გუშინ, მას შემდეგ რაც არ მომზადდა აუდიტორი შეხვედრაზე, მივხვდით რა, რომ მოლაპარაკებების მხრივ სერიოზული პრობლემაა და აუდიტორი ამ თვალსაზრისით ეს დაგვიზარდგავს, ან ვერ დგავს. გადავწყვიტეთ, რომ ამ შემთხვევაში ძარჩება ხოლმე და ხოლმე, რასაც ქვია სამართლებრივი ბრძოლა სარჩელის შეტანა. დღეს სარჩელი პრაქტიკულად შეჯერდება და თუ არ იქნა დღეს და ხვალ შემოხმიანება, მისი იმედი პრაქტიკულად აღარ არის, მაგრამ მაინც ტოვებთ 0% შანს, მაშინ უახლოეს დღეებში ყველაზე ეს სარჩელი უკვე შევასა სამართლოში და იმავდროულად მას მიყვება შუამდგომლობა ჩვენი იმ თვალსაზრისით, რომ სანამ მოხდება ამ სარჩელის განხილვა, სანამ გადაწყვეტილების მიღება მოხდება, მანამდე სასამართლომ შეაჩეროს 5 მაისის ბრძანებულება გენერალური აუდიტორის. ეს ძალიან მარტივი პროცედურაა სასამართლოსათვის და სასამართლოს ძალიან ბევრი და კონკრეტული წინაპირობა აქვს იმისათვის, რომ ესეთი სამართლებრივი გადაწყვეტილება მიიღოს და ერთმნიშვნელოვნად შეაჩეროს ეს უკანონობა. ანუ პრაქტიკულად ხელოვნურად, ტექნიკურად, სულიად არაარგუმენტირებულად გააუარეს ეს საარჩევნო გარემო. და ეს მაშინ, როდესაც პრაქტიკულად ხელისუფლება ყოველ ფეხის ნაბიჯზე განახორციელა ის, რომ ერთი რომ არ გააუმჯობესა საარჩევნო გარემო და დატოვა ნაციონალური მოძრაობის ყველანაირად შექმნილი სისტემა და ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა ამ ბოლო პერიოდში საარჩევნო კოდექსის მიღების შემდეგ და აი ამ ბრძანებულების გათვალისწინებით ხედავთ, რომ ისინი ორიენტირებულნი არიან მხოლოდ და მხოლოდ ამ საარჩევნო გარემოს გაუგვარესებაზე. ეს არის აბსურდამდე მისული სიტუაცია. ჩვენ 2016 წლის არჩევნებს ჩავატარებთ ასეთ პირობებში, ისეთ არჩევნებს, რომელიც კი ყველაზე არაკონკურენტული და ყველაზე გაუარესებული საარჩევნო გარემოს პირობებში ჩატარებული არჩევნები ალბათ საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში. ბატონ გიორგი, ახალ მინისტრებს როგორ შეათავსებთ? თავდაცვის მინისტრის კანდიდატურასთან დაკავშირებით ოპოზიცია ფიქრობს, რომ პრემიერმა გააკეთა არაფერი არჩევანი, იმიტომ რომ შიშოების კადრი დანიშნა იქ, სადაც პოლიტიკური ტიპის ადგილია. მე ვთვლი, რომ არაფერი ახალი არ მომხდარა. არაფერი განსაკუთრებულად ისეთი მნიშვნელოვანი არ მომხდარა და ეს შეფასებები გარკვეულწილად სწორედ იმის გამოც არის, აი ესეთი, მოდით ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში თვითონ გამოწვეული, რომ არაფერი არ შეიცვალა. დანიშნა ლევანი ზორიასი და დანიშნა ციხელაშვილის ნიშნავს ერთ რამეს. ჩვენს ქვეყანაში ჩვენი გეოპოლიტიკური მნიშვნელობის საკითხებიდან გამომდინარე, არაფერი არ იცვლება. ჩვენ ისევ ვაგრძელებთ უტოპიურ სვლას არსაითკენ, ანუ ოცნებას და ერთი ადგილის ტკებნას ნატოს მოლოდინში, რომელიც არასდროს არ იქნება. აი ეს არის იმის მაგალითი, რაც ეს არის იმის სიმბოლო, აი ეს დანიშნები, რაც მე გითხარით. ანუ არაფერი არ იცვლება. რეალურად რომ ვთქვა, არც იზორიას დანიშნით, არც ახლოს ციხელაშვილის დანიშნით ცვლილება არ გახორციელებულა რეალური, ეს არის ტექნიკური ცვლილება. მე სადაც ვარაუდობ, რომ ეს არის კონდაქტო დროებითი საკითხი, იმიტომ რომ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ქართულ ოცნებაში როგორც ჩანს ვარაუდობენ ხელისუფლების განახლებას.
თუ რა თქმა უნდა მათ მიეცათ ამის საშუალება არჩევნების შემდეგ. ყოველ შემთხვევაში პარტია, რომელიც 30-35% საკუთარ რეიტინგს აცხადებს არჩევნებამდე ორი თვითადრე, დიდწილად ალბათ ამას ვერ შეძლებს მარტო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისინი ფიქრობენ, რომ არჩევნების შემდეგ განახლებები და ძირეული იქნება საჭირო, ამიტომ ეს ყველაფერი მხოლოდ ტექნიკური ცვლილებები მგონია ამ შემთხვევაში, არაფრის მომცემი, არაფრის შემცვლელი და როგითად რომ რაღაც განსაკუთრებული ყურადღება არის ამაზე გასამახვილებელი, არა, ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია ის აბსურდის თეატრი, რომელშიც რესპუბლიკელებმა და ქართულმა უცხოებმა ამდენი თვის განმავლობაში ჩვენი ქვეყანა აცხოვრეს, როდესაც ოპოზიციაში წასული პოლიტიკური პარტია სამმინის ფლობდა ასე ვთქვათ მინისტრთა კაბინეტში და როგორც კი ხელი მოაწერა გადადგომას და გაცხადებები დაწერეს ხიდაშვილმა და ზაქარიაშვილმა, მაშინვე სკანდალი ააგურეს თითქოს რომელიღაცა საკრებულოში ვიღაცის თავმჯდომარეს ხსნიდნენ და ეს გახადეს მთელი ქვეყნის მასშტაბით საყვირალი და საციოპო, თითქოს დაპირისპირებული პოლიტიკური პარტიებთან ჰქონდეს საქმე. ანუ ეს უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში პოლიტიკური პროცესისათვის, ვიდრე არაფრის მთლიანი ცვლილებები თავდაცვის სამინისტროში, რომელიც შინაარსობრივად არაფერს არ შეცვლის.